თეა გოგოტიშვილთან ერთად მოგესალმებით, ზვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო. აა თქვენ ხართ პირდაპირ ეთერში ჩვენს გადაცემაში ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოტიშულთან ერთად რომელიც ყოველ დღე თქვენს ასე ვთქვათ სამსახურშია ვართ ეთერში ყოველ დღე შაბათკვირის გარდა საღამოს 7 საათზე 1 საათის განმავლობაში და თქვენ შეგიძლიათ გვისმინოთ საქართველოს რადიოს ეთერში და გვიყუროთ საქართველოს პირველი არხის ვებგვერდზე 1tv.ge ასე Facebook და YouTube არხებზე ა გაიარეთ ფსიქოლოგიური კონსულტაცია საخليდან გაуსვლელად და დაგვირეკეთ ტელეფონის ნომრებზე 240 9192 240 9292 და პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ მიიღოთ პრაქტიკული რეკომენდაციები დაგვიმეგობრდეთ Facebook გვერდზე ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოტიშულთან ერთად დღეს პარასკევია და უკვე დღეები მოდის შაბათ კვირის სახით ა том ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის დასვენება განსაკუთრებით აქტუალური მათთვის ვინც შრომობს და შრომა შეიძლება იყოს კარს მიღმა და კარსშიგნით, ანუ გარეთ და სახლში და ყველა შრომა ის აქტიობა რომელიც საჭიროებს აუცილებლად დასვენების და ასვენებით შენაცვლებას და სწორედ ეს შრომისა და დასვენების ციკლი არის ის ჩვენი სრულფასოვანი აქტიობის ფორმა, რომელიც გვაძლევს საშუალებას დახარჯოთ ენერგია, იქნება ეს ინტელექტუალური აქტიობა თუ ფიზიკური აქტიობა და შემდგომში დასვენების სახით აღვიდგინოთ ეს ენერგია. და სწორედ დღევანდელ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თუ რა განსხვავ бебея активур და პასიურ დასვენებას შორის რა იგულისხმება სრულფასოვან დასვენებაში და როგორ გამოვიყენოთ დასვენება წარმატების მისაღწევად შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომერს 2409192 2409292 ორი სიტყვით გეტყვით სანამ ზარის შემოვა იმიტომ რომ ანიშნებ რომ უკვე ზარია რომ паসিური და აქტიური დასვენება განსხვავებულია და რომ паসিური დასვენება ნიშნავს ინერციის მიყოლას და ინერციით убралот уმოქმედობაში ფანას ასე შეგვიძლია ეს განსაზღუროთ თუმცა დეფინიცია შეიძლება მეცნერულად სხვაგვარად ჟღერდეს მაგრამ ჩვენი მიზანია მარტივ გასაგებ ენაზე მოგაწოდოთ თქვენ ინფორმაცია რომელსაც გამოიყენებთ ასე რომ პასიური დასვენება არის უმოქმედო ფანას და გარკვეული ფიზიკური ენერგიის შენარჩუნება არ დახარჯვა, რომელიც ასე ინერციით მიმდინარეობს. რას გულისხმობს ეხლა ჩემი სიტყვა ინერცია? მე ამაში გულისხმობ, რომ ეს არ არის მიზანმიმართული და ადამიანის მიერ органиზებული, арамет თავისთავად მიმმდინარე, სიმშვიდეში და ასე ვთქვათ, ფიზიკურად ინაქტიურ ან არააქტიურ მდგომარეობაში ყოფნა. Разгулисхობს эхла აქტიური დასვენება. აქტიური დასვენება შეგვი მოიაზრებს ფიზიკურ ვარჯიშს, რომელიც რა თქმა უნდა დეტალად წარმოადგენს ჩვენი სასარგებლო, მიზანშეწონილი ჯანსაღი დასვენების შე ადგენел ნაწილს, მაგრამ აქტიური დასვენებაში ასევე შეგვიძლია ჩავდოთ ის აზრისი, რომელიც არის ჩვენს მიერ ორგანიზებული დასვენება ਇਸეთი სახით, რომელიც ჩვენ საგანგებოდ გვაქვს შეგნებულად გამიზნული, რომ მაქსიმალური და სიამოვნება მივიღოთ დასვენებაში და ჩვენთვის ღირებული იყოს ეს დასვენება და აი აქ შევჩერდები, ვინაიდან ღირებულები თი დამოკიდებულება, ღირებულებებითი განწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანური მახასიათებელი. ჩვენ როგور განвихილავთ, რა შეფასებას ხართთ ამათო იმmodelVersionასთან მიმართებით. მითუმეტეს, შესაძაც ესmodelVersionა საკუთარი თავის მი არ არის ინიცირებული ან მესთან მემართებით განეხილება, სწორედ ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი. ანუ ჩვენ მუდმივად ვაფასებთ იმას, რა შეიძლება ვიმოქმედოთ რა პროცესშიც ვართ, რასაც ვახორციელებთ. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ დასვენებას იყოს ჩვენთვის ღირებული სახით მიმდინარე. ზოგიhstვის როგორი არის ეს ღირებულება, როგორ განეხილავს ამას ფასეულად თვითონ დასვენების პროცეს და ზოგიერთი კი კონკრეტულ კი დაბულებას კონკრეტულ ასე ვთქვათ ღირებულებით დაຕვირთვას ანიჭებს ამ საგეთხს. აა ზარია ჩვენს ეთერში და სანამ ვუპასუხებდეთ მაყურებელს და მსმენელს შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2 49192 249292. მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ. დამაჯობა. ეს ჩემი რა მაინტერესებს, ახლა მდგომარეობიდან გამომდინარე, ახლა იცით რომ ონლაინ გადავიდა ყველა ფერი და მეც ბევრად უფრო ვიღლები, ვიდრე მანამდე ვიღლებოდი. აი ადრე როсахში მოვდიოდი, მაგალთად ვიცოდი რომ ეს არის ადგილი, საერთოდ შემიძლია რომ დავისვენო და ახლა სულ იმას დავფიქრობ და შფოთავ რა მე არ გამომჩეს, რა მე არ გამავიწყდეს და ან ვერ ვისვენებ, ვერ დუნდები ესე რომ ვთქვათ და რა შეიძლება, რომ თქვენ მithgat. მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. და თქვენს მიერ მოყვანილი შემთხვევა კარგად ასახავს ერთ ნიშნულოვან ასპექტს, რომელზედაც მინდა აქცენტის გაკეთება. შემთხვევით არ მოვიტანეთ დღეს ეს გადაცემა დასვენება და შემთხვევით არ დაიწღესესავალი იმით, რომ შრომის შემდგომ ხდება დასვენება. თო ადამიანი არაფერს არაკეთებს ფაქტობრივად, ის იმパссиურ კონდიციაშია, იმ ასე ვთქვათ მუდმივად შეიძლება ვთქვათ ასე ბწყალებს მუდმევად დასვენებულ მდგომარეობაშია. სინამდვილეში ეს არ არის ის დასვენება, რასაც ჩვენ ვგულისხმობთ, რომელიც განტვირთვას, განმუხტვას ენერგიის, ხარჯვის შემდგომ აღდგენითი პროცესის წარმართვას ა გულისხმობს. ვერ იქნება ასე, ანუ ცხოვრება ყოველდღიურობა თავის არself არის ციკლიური. როგორც წელიწადის დროები ცვლიან ერთმანეთს, ამთარი გაზაფხული, ზაფხული შემოდგომა yeah <laughs> асе არის ყოველდღურად ღვის და ღამის მონაცვლეობა და უამრავი მაგალითი შეგვიძლია ყופיდან მოვი მოვიტანოთ რომელიც ამ ციკლიურობის აღნიშნელია თუნდაც დაბადება და გარდაცვალება რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ urtiert მონაცვლეობის მდგომარეობას აღნიშნავს ხო ანუ ვერ ვიქნებით ამ შემთხვევაში მარადიულად რაღაც კონდიციაში ერთი მეორეს ცვლის და მე ხშირად ხმარობ ამ განონდქვამს რომ ინებასავით არის ძროხო როგორც მდინარის ნაკადი საერთაკლეტეს გამოთქვას ვერ მივითვისებ და რადგან არ მინდა плагиატი უნდა ვიხსენო იგი ყოველჯერზე და ნამდვილად ეს ეხება ყველა იმ პროცესს რომელსაც ადამიანი არის ჩართული და თქვენ რასაც ბزانებთ ამ შემთხვევაში თქვენს მიერ გამოვანებულ შემთხვევაში ეს არის რომ როდესაც თქვენ გადიოდით გარეთ და ბრუნდებოდით სახლში აი ეს ცვლილება ა გეოგრაფიული ცივწის თვითონ, ну, ასე ვთქვა, ცივწის ცვლილება, ხო? იყავით იქ, რასაც ქვია პირობიტად გარეთ, თქვენს სამშაო თუ სასწაულო შეიძლება, არ ვიცი, ასაკიდან გამომდინარე სად და როგორ საქმეობდით და შემდეგ შემოდიოდით, საერთში ნიშნავს, ეს უკვე ცვლილება არის, ხომ? ერთი კონდიციიდან მეორე კონდიციაში გადაანაცლება. ახლა ეს კონდიცია ერთფეროვანი და ერთგვარია. ერთფეროვნებაში პასუხისმგებლობა ჩვენ გვაკისრია. რამდენად ჩვენ აი ამ ყოველ დღიურობაში თვითონ ჩავდებთ ცვლილ თანმიმდევრულად სხვა და სხვა გარობას. ანუ რამდენად შევანაცლებთ ერთ-ერთესთან აქტიობას მაგალითად на мехширату ახსენება მას გავწეროთ ჩვენი დღის განრიგი შეიძლება ეს ძალიან ზუსტად არ დაიცვათ ადამიანი არ არის მანქანა რომ ძალიან ასე თქვა સ્კრულოზურად ზუსტად დაიცვას როგორც მაგვიძარა თქვა ამ შემთხვევაში ან ტელეფონის საათი დარექს დარეკავს როდესაც ჩვენ პროგრამას მივცემთ მას მე ამას არ გულისხმობ ასეთ સ્კრულოზურ ზედმიწევ სპონტანურობა და ცოცხალი რეაქცია და სპონტანური მოქმედება და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ მაინც უნდა კონდენსტრიქტურიზებული ეს დღე რო ვთქვა დღის პირველ ნახევარში პირობითად რაღაც ამდა ამ საათებში ვახორციელება ამას და ვთქო როგორც როგორც კუების განრიგი საუკეთესოა რომ იყოს გადანაწილებული შეიძლება ზუსტად ერთი და იგივე დროს არა, მაგრამ ადამიანები ამბობდეს ხო, როგორც საუკეთესო სასტუმროებში კურორტებში არა, ვთქვა არის დილი საუზმე პირობითად სადღაც 9-დან 10-მდე ხო? შემდგომში არის სადილი, ვთქვათ, 2-დან 3-მდე. ანუ რაღაც დიაპაზონი უნდა მივცეთ ჩვენს თითოეულ აქტიობას და თანმიმდევრობა, მონაცვლეობა, კარგია რო ერთმანეთს ა ა თანაფარდობის ax-ით აბალანსებდეს, ანუ ფიზიკური გონებრივი, ფიზიკური გონებრივი აა და განтворюצא ასეა, ხო? აი, შესაძლო მე паסיური და აქტიური დასვენება, როგორც ორინაირ სახეობა გამოვყავი, აქაც ასეა, რომ შეიძლება ადამიანი უბრალოდ ერთად გეშეშებულებ ფყალებში, რა თქმა უნდა, იყოს და შეიძლება ამ დროს მოусმინოს მუსიკას. ეს უკვე აქტიური დასვენება, აი, მეtorchვენ აქტიობ, ჩვენი ესთეტიკური მოთხოვნილება არის გააქტიურებული ამ შემთხვევაში, სმენითი, ანუ აუდიალური შეგრძნება არის აქტივში ამ დროს. ხო, აუდი реальный модалоба, asat cheleba, tvkat, kho, an adameni kitkhulobs tigs, amdros misi mkhvelobiti da tsarmosakhveti spero aris aktiuri, kho, da ase shemdeg da zalyan nishnolovaniya, fizikuri, tundats khut tsutiyani gavarjisheba, elementaruli, romelits, arviti shelova bavshobashchi gvasstavlets, sheideba ekhla internetshi vipovot elementaruli varjishebi, romelits mitumetes tu chven guitsavs umozrao до окна ძალიან მნიშვნელოვანია შუალედებში თუნდაც 5 წუთი გამოძრავება თუნდაც აივანი თუ გვაქვს გაიდეთ აივანზე თუ არ არის פანჯარა გამოხსნათ და ჟანგბადი ჩავისუნთქოთ და თუნდაც რამდენიმე ვარჯიში განვახორციელოთ თუნდაც 5 წუთი დავინიშნოთ და აი ეს უკვე აქტიური დასვენება იქნება აქტიური განტويرთვა საუკეთესოა შევანაცვლოთ ესე იგი როგორც აღნიშნეთ გონებრივი და ფიზიკური ერთმანეთთან თუ 4 საათი მაგალითისთვის სტუდენტი, მოსწავლე, ლექტორი და ასე შემდეგ, ვინც გინდათ იმ სამუშაოს მქონე, რომელიც ონლაინ ზის კომპიუტერთან, ხო ახორთერებს, ადექით 4-5 საათის მერე, თუნდაც ნუ მინიმუმ 5 წუთი თუ არა sauketesuari 15 20 წუთი გაივარჯიშოთ, გახსნათ ფანჯრები, ისუნთქოთ ახლა უკვე არ არის გარეთ ისეთი ცო ცოტი დაຕვირთული ნეგატიური, ასე ვთქვათ, დაბინძურებული ეკოლოგია და რაღაც ჟანგბადია უკვე, საზეო ვარსკვლავები გამოჩნდაო ბევრი ადამიანი გვიზიარებს თავის სიხარულს, იმიტომ რომ გაიწმინდა ამ დროს ჰაერი და ჟანგბადია მეტი, ხო? ამიტომ ჟანგ ბადე, ვისუნთქოთ ხვირით შევისუნთქოთ პირით, გამოვისუნთქოთ, რომ გავააქტიუროთ ეს ჰაერის циркуляция, ვარჯიშები იყოს და შევანაცვლოთ, ხო და საღამოს დასვენება, იყოს დასვენება, ისეთი, აი განტვირთვის, დამშვიდების, გარკვეული რელაქსაციის, მიზნით განხორციელებული დასვენება იყოს საღამოს. იმიტომ რომ თუ ჩვენ საღამოს საშინელებათა ფილმებს ვუყურებთ ძილის წინ პირობითად, რა თქმა უნდა და სპეციალურად აი ეს უotrirebith ვამბობ ნეგატიური შინაარსების და ნეგატიური ძაფრი ემოციების გამომწვევი კონტაქტი თუ გვექნება რაღაც стиმულთან, ხო, ამ შემთხვევაში შეიქნება ეს ძაფსიუჟეტიანი თუ кошмарული სიუჟეტის მქონე ფილმი. ჩათვალეთ, რომ თქვენ თვითონ იქნებით ავტორის შემდგომში ძალიან მოსვენარი ძილის როგორც მინიმუმ თუ არა ძალიან ძიმე სიზმრებისა რომელიც აუცილებლად მერე დილას გაღვიძebe და თქვენს ენერგიულად ყოფნა არ ყოფნაზე აისახება მე მანიშნებენ რომ ზარია კლავშე გახსენებთ ტელეფონის ნომრებს 249192 249292 შეგიძლიათ დაგვირეკოთ და თქვენთვის მნიშვნელოვანი და აქტუალური კითხები დაგვსვათ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ მოგესალმებით გისმენთ მოგესალმებით, გიწავთ თაღდგომას. თქვენც ასევე. მე მაინტერესებს ფსიქოლოგიაში თვახსებს მეთოდი, რომ ვუკურნალოთ, ასე ვთქვათ, სიძარმაც ეს 10-15 წლის ასაკის ბავშვებში. мადლობт националовани კითხვისთვის ალბათ национа ჩემი მხრივე იქნება საჭირო ეს დასვენებას დაუკავშირო ვინაიდან დასვენების თემა გვაქვს და პირდაპირ შეგვიძლია უშუალოდ ასე ვთქვა ამ თქვენი კითხვის დაკავშირება ჩვენს თემატიკასთან ნახეთ როგორ არის რომ а, бавшей санам ისინი შევლენ, ასე ვთქვა, მოცარდობის პერიოდში, რომელიც უკვე ვიცით, რომ რევოლუციური ხანაა, სერიოზული ცვლილებები და გარკვეული ძინა აღმდეგობებიც ვლინდება ხოლმე, ძალიან თვალსაჩინოთ. ა 11-10-11 წლიდან უკვე შეგვიძლია როგორც საწყისი პერიოდი განვიხილოთ, იწყება, მაგრამ სანამ დაიწყება და შევა, ასე ვთქვათ, ესეთ ძალიან სერიოზულ გასახანს აიღებს, ხო, ეს გარდატეხის პერიოდი, პუბერდატი, პუბერტაც, რასაც უწოდებთ, ჯერ 10-11 წლი საწყში კიდევ შესაძლებელია ის, რაც მე უფრო გართულდება. რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? Модით შეуთანхდით баურს, რომ ძალიან კეთილად, ძალიან პოზიტიურად. იყოს ეს მოლაპარაკების ფორმა, ერთად დასხედით რაღაც პოზიტიური ფონი შექმენით, ემოციური როა ეს პოზიტიური დადებითი ემოციური ნიადაგი შეუქნათ, ხომ ამ მოლაპარაკებასა და შეთანხმებას რომელზედაც ახლა მინდა მოგახსენოთ და მოდით შეუთანხმეთ და აუხსენით, ალბათ რა ერთხელაი ღიხსნით კიდევაც თქო, ხო რომ რაც მთავარია, რომ ადამიანმა უნდა განახორციელოს ის, რაც თვის მნიშვნელოვანია პირველ რიგში რომ საქმე და მნიშვნელოვანი საჭიროებები უნდა განხორციელოდეთ და ჯერ სწავლა და მერე გავლა როგორც itztყო და როგორც ბავშვობაში გვასწავლდნენ ხო აი ასეთი პრინციპი და ასეთი მიდგომა საკუთარი მაგალითის მიცემით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუკი ბავშ ამ შემთხვევაში ნებისყოფა არ აქვს ათანადოთ გავარჯიშებულ განვითარებული ზუსტად ეს საკ თქეar თქვენ კითხვას პასუხსეც წესებს ნებისყოფის გავარჯიშება და გააქტიურებაა საჭირო რა არის ნებისყოფა ძალიან მარტივი სიტყვებით ვიტყვი ეს არის შინაგანი ძალის აქტივაცია, მობილიზაცია რომელიც საკუთარ თავზე ძალდატანებას, სხვისი მხრიდან ძალდატანებას არა. ეს ძალადობა, საკუთარ თავზე ძალდატანება, რომ გავაკეთებინო საკუთარ თავს ის რაც საჭიროა და არა ის რაც ამ შემთხვევაში ამ საჭიროებას უპირისპირდება სურვილი, როცა უპირისპირდება საჭიროებას, მაშინ გვჭირდება საკუთარ თავზე ძალდატანება და ისიც თუ ის საჭიროება არის ღირებული ჩვენთვის. ისე ვერავთდებით ამ ღირებულებით განწყობას. ანუ თვითონ საკითხის მიმართ როგორ ვართ განწყობილი? ნახეთ, სად მივედით, რომ ბავში შეიძლება მაგალითისთვის მეცადინეობის და შემეცნების სწავლის მიმართ სულ არ იყოს ასეთი მნიშვნელოვანი ღირებულებითი განწყობა. ობის მქონე. მიუხედავადისა, რომ თქვენ ძალიან ბევრს ესაუბრებით ამის შესახებ, ხო, ამის და მეუღედავად. ამიტომ ნაკლები საუბარი საქმე ამის ნაცვლად და რა საქმეს გულისხმობთ? შეთანხმდით, რომ ერთად შეადგინოთ დღის განრიგი ისევ, რა ვქნათ დროის მენეჯმენტი, ანუ დროის მართვა არის ანუ დისციპлина ძველი ტერმინით რომ ავღნიშნოთ, რაც უფრო კარგად ითქის, მოძილმა თაობაм, ხო? დისციპлина არის ყოველაფრის თავი და თავი. და შეადგინეთ ერთად განრიგი, ისევ араხიستي, არამედ გარკვეულად მონიშნეთ საათები, როდის რამდენი დრო ჭირდება მას, რომ მაგალითად, ონლაინ გაკვეთილების შემდეგ დაისვენოს, თქვათ 1 საათი. მე თავის გაკვეთილები ხარისხიანად ა ისწაულოს და მოამზადოს საშინაო დავალებები და ასევე შეათანხმეთ ერთად დასვენების დრო. აი ნახეთ ეხლა რა მინდა თქვა. ზუსტად დასვენებას დაუკავშირო. თუ ბავშვი დასვენებას, ანუ თავისუფალ დროს, როგორც 파рту гаგებიт ჯილدوس, თავისი გაწეული ნებისყოფის, ძალისხმევის, გაწეული შრომის, რომელსაც მეცადინეობა ქვია უმეტესწილად, ხო? შედეგს დაგwirგვინებას ასე ელის, მაშინ ის ახორცielებს აუცილებლად ამ თავის საჭიროებას, ანუ თავის მოვალეობას ასრულებს წარმატებით. ეს გარესტიმულია. ბევრი შეიძლება არ არის ასეთი, მაგრამ არის ბავშვები, რომლებსაც თვითონვე არის შინაგანი мотиваციის მქონენი და ისინი ძალიან ნიშნულოვნად აყენებიან ამას ძინაプランზე, რაც მისი საჭიროების და მოვალეობის განხორციელებაა, მაგრამ ყოლა ერთნარი არ არის. ეცადეთ ბავშვს სხვისი მაგალითები არ დაუყენოთ, იმიტომ რომ პროტესტ გამოიწვევთ. არ ელაპარაკოთ შვამის ამხანაგებს, რომ აი ის თუ აკეთებს შერატო არ აკეთებ და აი ის მაგარია და მოდი შენ მიბა ეს პირიქით შედეგს მოგცემს. უბრალოდ შეთანხმებით რომ რაც მას სიამოვნებს, აი ამას გაуსო ამყას, ხო? დასვენების აქტიური დასვენების ფორმა მივცეთ ამას, ხო, რომ რაც მას სიამოვნებს და ის ელოდოს სიამოვნებით დააგვირგინოს თავისი შრომა, თავისი თუნდაც ნებისყოფის ძალისხმევა და ის აუცილებლად დიდი ალბათობით აი ამ გარემოტივატორის, როგორც სტიმულის მიმცემი, შესაძლებლობის გააქტიურების, ყол და ყол გავარჯიშდება ამაში, ეს უკვე გარკვეულად ჩვევის axit, ჩამოყალიბდება და ჩვენ ვიცით რომ ჩევა გულზონთკიცესი ხდება. ამიტომ ეს ადვილად მოხ

Диди мадлоба ам националოვანი зариствус ме арвапиравде اخла бавшиების საკეთხ წე საუბარზე და თქვენ მომეცით ამის შესაძლებლობა და დასვენება როგორც პოზიტიური გამტკიცება დასვენება როგორც სიამოვნების წყარო რომელიც დამაგვირგვინებელი შეიძლება გახდეს ძალიან სასარგებლო საკმიანობის ეს ძალიან დაგვეხმარება კлауშე გახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 249192 249292 ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ ვუს გისმენთ დასიქეთა სალომ შუთა და შრომა და დასვენების მონაცემებს ალბათ თვითონ ოქტომბერს შევცემთ ფონდიერ რომ და ადამიანები მივა ინტერესს შრომაზე ფიზიკურ activities-ის აღიარების სამათი მონაცემს მაგრამ აი მერმე რაღაც მაგასთან მერჩენებს გადაგითეთ აი ეს ფუჭა ჯდომას ფუჭა შრომა ჯობიაო აი რაღაც აქტიური დასვენებაა ეს ხო უქმად ჯდომას უქმად შრომა ჯობია არის აქტიური დასვენება კონკრეტულ რაღაცას გააკეთებ და მეკიდე აი როგორ გსიო შენ თავს არის ეგ რაღაცების ფიზიკ კაკეთებაც შენ გეზარებ ხო რაღაცა მეკავაკეთებ ან და თქვა მაგალითად აი ფირის დაბანა ჭინთა და გეზარებ რაღაცა აი რა ერთმბარა თავი თუნდა შენ თავს რომ ეს ხوار გააკეთე საფირისკიrot აი მასფერ მივაცხე აიმაში მეტყונהც რაღაცა და გაიცნობ რაღაცა მოჩენს დაអស់ ხარ როის გააკეთო ეს სამუშაო მომან თბ როდროდ რომ თუ ეს არ გააკეთე თქვა თედათ უთოთ გამიხდება გამაცოთ გამიხდა ან და რაღაცას ისო სიმშო თოთო სამარ გააკეთე მე დიდი მადლობა რომ თქვენ გვიზიარებთ ამ თქვენ ძალიან ეს რაღაცა მე დიახ აი მაგრამ თქوينicate შემიძლია დაზე კარგია მაგრამ აი როდესაც შეიძლება ჩაჩაკეთილები და სურს ამ სამარტოფობო პერია რაღაცა და ექიმს კონსულტაციექსი იქნებ დააბრუნონ კვირაში 2 საათი მაინც სამედიცინო გადაცემა რო უფასო კონსულტაციებმაც მიიღოთ სამარმოროში ეს კი ბატონო я лочерду. Гадайте თქვენს ოპროსას. აუცილებლად გადავწემ მადლობთ თქვენთვის მნიშვნელოვანი საკითხის, ასე ვთქვა, დაფიქსირებისთვის და მე მინდა ისევ მიუბრუნდე ფსიქოლოგიურ თემატიკას, თუმცა სამედიცინო და ჯანმრთელობის საკითხზე აუცილებლად მე კიდევ ერთხელ გადავწემ, რახან თქვენთვის ეს ასეთი მნიშვნელოვანია. ნახეთ, თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხ შეეხეთ. უფრო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მინიშნება მინდა გავა გაკეთოთ თქვენ საუბრობდით რომ როგორ შეიძლება თვითმოტივირება ეს უკვე ეს დასრულ ადამიან შეუძლია ბავშს ნაკლებად როგორ შეიძლება იმიტომ რომ ცნობიერება ანუ საკუთარ საკუთარი თავის ასე თქვა გვერდიდან აღქმა საკუთარი თავისთვის გვერდიდან დაკويرების საკუთარ თავზე გვერდიდან დაკويرება შეფასების გაკეთება ეს სადღაც უკვე 14-16 ცნებითი აზროვნება ხო დამამთავრებელ კლასებში ხდება და მანამდე, ასე ვთქვათ, ცოტა რთულია, იმიტომ რომ ცნობიერება ჯერ არ არის სათანადოდ განვითარებული, რომ დისტანცირდეს საკუთარი თავიდან, ამ ასე, ასე ვთქვათ, წარმატებულად მოახერხოს ეს. ოღონდ თქვენ რაც ბزانეთ, რომ ეს თუ არ გავაკეთე, ეს მომივა, ეს თუ არ გავაკეთე, მაშ აი, უარყოფითი კონოტაცია ქონდა მას, თითქოს არაფერი, მაგრამ ჩვენი ვნებიერება ასე მოწყობილი, ამას ბევრი ექსპერიმენტია ჩატარებული, რომ პოზიტიური იგივე, ოღონდ იმავე ჯოხის მეორე ბოლო პოზიტივი, იმავე медаლიონის მეორე პოზიტიური მხარე მივცეთ. მაგალითად, ამას რო გავაკეთებ ამას მივაღწევ, ამას რო გავაკეთებ, ამ სიკეთეს მივიღებ, ამას რო გავაკეთებ ამ ადამიანს, ამ დავეხმარები, ხო, დედა და мама ახსენეთ ჩვენ და rame mouvas, <muchos> rame mouvas მაგებrat რო თქვათ, რამდენად კეთილ საქმეს გაუკეთებთ, რამდენად დავეხმარები და რამდენად წულილ შევიტანთ რაღაც პოზიტიურ ჩვენთვის ღირებულ საქმეში, ეს უკეთესად მუშაობს და ეს კლევებით არის დადასტურებული, ამიტომ თავისუფლად და მხნე გახორცელებ ამის ამ რეკომენდაციის განხორცემ გაზიარებას. დიდი მადლობა ზარისთვის, კლავ შემდეგი ზარი სანამ შემოვა, მე მინდა რომ გავავრცელო ეს თემა და ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი ასე ვთქვათ კომენტარები, რომელიც თქვენ განახორციელეთ, დღევანდელ დღეს აი სწორედ ამის ლოგიკური გაგრძელება არის ისაკითხები, რაზედაც ამი თავიდანვე გამოვაცხადე როგორც აყვანძო ესეთი ქესაკიტხები ერთერთი მაგგანი არის რა იგულისხმება სრულფასოვან დასვენებაში ანუ სრულფასოვან დასვენებაში როგორც უკვე მოგახსენეთ ძალიან მნიშვნელოვანია ჩავდოთ ჩვენი პიროვნული ინდივიდუალური ნიშნავს უნიკალური, იმიტომ რომ ყველა ადამიანს თავისი პიროვნული უნიკალური და ინდივიდუალური შინაგანი სამყარო აქვს. თუმცა, კიდევ ამბობ, რომ კანონზომიერებები, რომლებიც ფსიქოლოგიაში კვლევების შედაგად მიღებული მткиცულებების საფუძველს გვიქმნის, რომ რაღაც რეკომენდაციები გაავცეთ ამ შემთხვევაში, მხოლოდ ამ კანონზომიერებებს შეიძლება ეყrndნობოდეს და არა პირად ფანტაზიებს და პირად გამოცდილებებს. და დაყვნობით გავაზიაროთ რაღაცა რომ აი ეს ასე გააკეთე მოდი იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ეს ამართლებს ეს არასტორია ამიტომ რა არის ეს სრულფასოვანი დასვენება თვითონ თქვენგან რაც გააჩნია ეს უნიკალური სრულად პიროვნული ნიშნលოვანი ღირებულებებით დამოკიდებულება თუ განწყობა ამ დასრულფასოვანი დასვენების მიმართ ეს არის რომ რაც მიიჩნევთ თქვენ ნაკოფიერ დასვენებად როცა მომთხოვ ფასოვანი, ამ შემთხვევაში შეგვიძლია სინონიმად ვი ვიხმართ ناقოფიერი. თუ ვინმესთვის ناقოფიერი დასვენება არის, მაგალითად აა მედიტაცია აა ნაკოფიერი დასვენება არის. დღეს მე საუბრობდა ერთი ადამიანი ევროპის ქვეყნიდან, რომ მე მივაგენი, ჩემთვის ყველაზე ოპტიმალურ განტერთვასო. იქე აქვს პარკი, იმ ქვეყანაში უკვე დაშובულია. პარკში, ასე ვთქვათ, სუბთა ჰაერზე მოძრაობა და მიმაქსო სპეციალურად ატრიბუტები, რომ ამ პარკში წამოვწე, ჩავtorchემი მუსიკა, გავიკეთე თო კურსას მენები იქო ვიდგავთ თქვათ ჩემთვის წვენს რომელიც სიამოვნებს რომ ივირთვა თუ მომწყურდება და ასე შემდეგ. პატარა პიკნიქს ვაწყობო ფაქტორივად, ხო? ამ ადამიანისთვის ასეთი დასვენება არ სრულფასოვანი, ემიტო რო ის იღლება, ემიტო რო ექიმია და თავის ყოველდღიურ საქმიანობაში ძალიან ასე ვთქვათ, დატვირთულია და აი ასეთი განტვირთვა არი მისთვის სრულფასოვანი. მოდით ესე ვთქვათ, რაც არის ჩვენი შრომითი ან ჩვენი საქმიანობის ა მახასიათებელი იმის აპირისピრო სახით დასვენება იქნება ალბათ ძალიან ზოგადი კანონზომიერება რომ ვახსენო, იქნება ალბათ გარკვეულად სრულფასოვანი. შეთხვით არ ვახსენი რომ თუ ჩვენ ჯდომითი რეჟიმი გვაქვს, როგორც ჩვენი ყფიერების ესეთი ყოლაზე ხანგრძლივი ფორმა, მაშინ მოდი სრულფასოვანი დასვენებისთვის ჩავრთოთ თუნდაც 5 წუთიანი ფიზიკური გავარჯიშება და შეიძლება რაღაც ჟანგბადის მიღება ჩასონთქვა ხო და დანარჩენი ვთქვათ ისეთი რელაქსაცია მაგალითად თუ ძალიან გონებრივად დატვირთული სამუშაო გვაქვს რომ მოდუნდეს ჩვენი გონება და რაღაცა მსუბუქი სასიამოვნო შინაარსით იყოს დაკავებული იმიტომ რომ რეალურად მედიტაციაშიც კი რატომღაც ახლა ამას ვახსენებ იმიტომ რომ მედიტაციები გონებრივი დაძაბნებისთვისაც არის მხოლოდ ფიზიკურისთვის არა ხო და აი იქაც კი მედიტა რელაქსაციისთვის მაინც გონება რაღაცით დაკავდება, ხო? ნებისმიერ ვითარებაში, რაც არ უნდა იყოს, თუ თუნდაც ლოცულობდეს ადამიანი ისoret ის ლოცვითიშიナーსია, თქვა, რელაქსაციის დროს გონება დაკავებულია ფიზიკური შეგრძნებების მოდუნებაზე. ჩვენი გონება მოწოდებულია რომ რაღაც შინარს ატარებდეს ანუ თუ ჩვენ არ მივეცით машина არსეული გარკვეული მიმართულება და კალაპოტი მაშინ თავისით მოდის ის შინაარსები და ზოგჯერ მოდის ნეგატიური თmatchedoris და მეreqჭirdება იმ ნეგატიურის პოზიტიურში გადაყანა ჩვენ თვითონ ჩვენი ნებით ჩვენი ძალისხმევით ხშირად იმიტომ რომ ძლიერი შეიძლება იყოს ნეგატიური ფიქრები ამიტომ მოდით შევთანხმდეთ რომ სრულფასოვანი დასვენებისთვის თითოეული ადამიანი უნდა თვითონ იყოს რეჟისორი და ავტორი თავისი დასვენების და რა ინერციით აシურად მიმდინარე განცხრომაში თੁੰდა სიმყოფებოდეს. Ну, შეიძლება გამонаკლისი სახით რა თქმა უნდა ესეც იყოს განტრთვა, მაგრამ თუ ეს სისტემურად, სისტემატურად ამ შემთხვევაში, სწორედ ასეთ ტიკიურ დიფუზურ რაღაცა хаосურ ფორმას ატარებს ეს დასვენება. машина эс раткмаунда верикнеба срулфасовнат ганхилуле. Клаузარიя ჩვენ сетერშიт, мадлоб тактиуробистю შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 249192249292. მოგესალმებით, გისმენთ თქვენ ეთერში ბჟანდებით. გამარჯობა. ასეთი პრობლემა მაგ შეიძლება ითქოს, აი როგორც და სასანებლო ვჭდები ხოლმე. ან აი და მოწები, იქ უთებ დავინახავ რაღაცა გასასწორებელი. ან იქით რაღაც harmons კიდემ. არ დგები შევყვები საქმეს მეორე, საქმე მიყვება ხოლმე და ესე ვეღარ ვიძლი ამ დასვენებისთვის და ეთან ჩებო ხოლმე გვერდით. რა შეიძლება გავაკეთო, აი როგორ მოიქცა, იქნებipasოხოთ, მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. აა როგort chance, რასაც თქვენ აღწერთ, ყურადღების გადართვა ხდება, ყურადღების დისტრაქტორი ქვია მას, ანუ რაღაც სხვადასხვა სტიმულები, რაც დაინახავთ, ეთყობა წესრიგის მო როლი ხართ თქვენ და თუ დაინახავთ შემ შეთხويთ რომ რაღაც თქვათ აი ამ წესრიგს არღווთ თქვენს ირგვლივ მაგალითად ფარ და მაჩორის თუ სხვა ნივთი შეიძლება უწესრიგოთ იდეს ეს უკვე მე დავამატე როგორცმა თქვენ მიერ განხმოვანების გაგზელება როგორც ჩანს ეს იყොරებს თქვენ ყურადღებას იმიტომ რომ თქვენი სულისკვეთება წესრიგის მიმართ ასეთი ღირებულებითი განწყობის ქონა მნიშვნელოვანი ძალიან ხო? იჩენს ამ დროს თავს და მასტიმულირებელი ხდება რომ თქვენ исе вмиزيدოთ ანუ თქვენ ისტიმული გიზიდათ რომ მიაპყროთ ყურადღება გადაერთვება ყურადღება დასვენებიდან თქვა ისევ იმ მოწესრიგე იმ წესრიგის დამყარებაზე და თქვენ გვერდზე გჩებათ თქვენი განზრახული უკვე საქმე რომელიც არის ამ შემთხვევაში დასვენება ანუ როცა მე ვთქვი რომ აქტიური დასვენება ჩავთქოლთ რომ ესეთ საქმეა იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა ჩვენი ყოველდღიური თუნდაც ქრომის უნარი ნobis uzrunavel saqopats. Tunda tveni jansaghi tskhovrebis khelshetsqobis atvis aris mishnalovani. Da modit ay tu tkuentvis, rogorc tsesrigis moqvarule adamanishtvis, jansaghi tskhovreba da tveni jamrtelobis, tven jamrtelobaze zrunva aseve ghirebulea. Da tven gaaqt amis mimart rogorc mishnalovani sakitkhis mimart damokidebuleba mash შუთანხდით თქვენ თავს სანამ თქვენ დაიწებდეთ დასვენებას, ხო? იმიტომ რომ თქვენ ხო გადაწყვიტავთ, რომ აი ეხლა უნდა დავისვენო, ხო? აი სანამ შეუდგებოდეთ თქვენი დასვენების პროცესს, მანამდე შეთახტეთ საკუთარ თავზე, რომ რაც არ უნდა უწესრიგობის ან ასე შემდეგ, რაც გადაგერთავთ ხოლმე და მოგაგდებთ კალაპოტიდან დასვენების, ხო? თქვენ ხო მიით წინასწარ ეს რისკფაქტორები პართოგაგებთ? შეუთავდეთ თქვენთას, იმიტომ რომ წინასტარ მიღებული გადაцვეთილება, ანუ შეგნებული, გააზრებული, მიღებული გადაцვეთილება უფრო დიდი ალბათობით იმუშავებს კონკრეტულ სიტუაციაში, იმოქმედებს. სიტუაციური განწყობა ვერ გადაწონის იმ გადაწყვეტებას, თუ ის პიწე იქნება. ანუ სიტუაციური განწყობა არ შეიქმნება, თუ განწყობა შეიქმნა ის განხორციელდება. სიტუაციური სტიმული ვერ გადაწონის თქვენს მყარ გადაწყვეტებას. ამიტომ ეცადეთ წინ სწრებით თქვენთან შეათანხმოთ და თვი დიალოგი ყველა ნიშნолован აქტოლურ საკითხებთან დაკავშირებით არის ერთადერთი რაც ყველაზე კარგად გააძლევს საშუალებას რომ ვმართოთ საკუთარი თავი თუ ჩვენ თავს არ ფესაუბრებით და არ ვარ ჩვენ თავთან კონტაქტში მაშინ რა უნდა ვმართოთ თუ ჩვენ მასთან კონტაქტში არ ვართ შეიძლება გან ადამიანმა მაგალითად მართოს თავისი სამსახურეობრივი სიტუაცია თუ ის თავის ა თავის კოლეგებთან არ არის კონტაქტში, თუ ის დიალოგში არ ემყოფება. ამიტომ თუ ამ კანონზომიერებას შეგნિત შევიტანთ, ანუ გაშინაგნებას მოახდეთ დაშიდა პროცესზე გადავიტანთ, რაც ნიშნავს მე და საკუთარ თავთან ურთიერთობის პროცესი, ხო? ყולה ენაშია და ქართულ ენაშია, ხო? მე შემიძლია ჩემი თავის დარწმუნება, ან მე შემიძლია საკუთავის გადარწმუნება თუ დავინახავ რომ მე საჭიროა, ხო? ან მე შემიძლია ბოლოს და ბოლოს კიდევ ამბობ არის ქართულ ენაში საोच्चარი ცნება, თავის უფალი, ნიშნავს თავის თავის ბოლობელს, რომელიც შეუძლია, რომელიცაც შეუძლია საკუთარ თავთან ისე კონტაქტის აა გაძღოლა რომ აა დაითავმოს საკუთარი თავი გააკეთოს საკუთარ თავთან ერთად ის რაც მას მიაჩნია მიზანშეწონილად ამიტომ ეს წინასწარ შეათანხმეთ და ეცადეთ რომ თუ თვალი გაგეკცევათ ამ დროს კონცენტრირდეთ და ისევ მოცემულს თქვენს მიყევით აი ამ მიზანმიმართულად მიყევით თქვენ გეგმას და ისევ კონცენტრირდით იმ თქვენ დასვენების პროცესზე, თუ კი თქვენთვის ეს მნიშვნელოვანია. ა კлауზარიას ჩვენ ეთერში, უნდა შეგახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები 249192 2409292. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში. გამარჯობა. გამარჯობა. ა რა მინდა იცოდეთ ამ ასაკთან ერთად. დიახ. ა ფებრვალი კარტო ის და ვერაფრით ვერ ახერხებ. დიახ. აი, სულ დაძაბული ვარ, იქნებ აი ფიზიკურადაც კი ტონოსში და ფსიქიკურადაც ძილი დროსაც კი ვატყობ ხოლმე შემთხავდა როგორი დაძაბული ვარ. ვერაფრით ვერ ახერხებ დასვენებას, აი ისე ადრე როგორც ბავშვობაში, ძიამოვნებით და ам ай რა შეიძლება რომ გავაკეთო აი ეს რელაქსაცია რაღაცნაირად ვიპოვო რომ რაღაცნაირად გავმიტვირტო ხოლმე თუ შეგიძლიათ რომ დიდი მადლობა ზარისტვის რელაქსაციასაც ჩვენ პირობითად შეგვიძლია ორმხრივად დავაკვირდეთ ორმხრივად აღიქვათ ცნება რელაქსაციის იმიტომ რომ რეალურად რა თქმა უნდა ორგანიზმი მთლიანი ა სისტემა არის, მაგრამ ჩვენ მაინც შეგვიძლია პირობითად გონებრივი და ფიზიკური გავმიჯნოთ ერთმანეთის ის ისრო უკეთესად გავიგოთ უბრალოდ რას გულისხმობთ. რელაქსაცია ფიზიკური та релаксация гонебриви ხო შრომაცესია დაყופיლი ფიზიკური და გონებრივი ახლა ჩვენ ამხრივ მიუყვეთ აი ამ პირობით ძალიან დაყופას თუმცა ერთი მთლიანია და ურთიერთზე მოქმედია გონებრივია ფსიქოფიზიკა არის ეს ერთობლივის ასე ვთქვათ გეშტალტია ესეთი ჰოლისტური მთლიანობა ხო რა ვთქვა ამიტომ თქვენ კარგად უნდა დაუკვირდეთ ვერახთენთ ფიზიკურ რელაქსაციას უფრო რა გიჭერთ ფიზიკური რელაქსაცია უფრო გიჭერთ თუ გონებ привели релаксация. Именно то, თქვენ აზრები არ გასვენებთ, მაშინ ай ამ აზრების მართვაზე უნდა აიღოთ გეზი, რაც გuliskhmobs <imitation> imas rom sakutartavs sagamos tkhuvot, rom aktualur temebze dgisit imsjelet sakutartavtan. Anu tven sakutartavs rogorts uakhlo es sva adamians unda დასაუბროთ და ვიყოთ მასთან მსჯელობის და ანალიზის და მოლაპარაკების რეჟიმში. კარგი ამ დროს რომ თქვენთან შეუთამხდეთ რომ მოდი რა ეხლა დასვენების დროა და ხვალ დილას მაგალითისთვის ან შუადღეს როცა თქვენ ნამდვილად მიგაჩნიათ რომ გამოყობთ დროს, რომ თქვენ თქვენთვის თქვენი თავისთვის აქტუალურ საკითხზე იმსჯელოთ, გაანალიზოთ ეს ყველაფერი, ხო? გადადეთ ეს ხო? ნათქვამია რომ დილა უფრო ბძენია. სხვადასხვა ენაზე ეს სიბძნე ლექსიკაში აქვს ადამიანებს სხვადასხვა ერებს, ხო? გადადეთ ეს დილისთვის, რომ შესაძ გონება ადამიანი უფრო ბძენია ვიდრე საღამოს. სხეულის რელაქსაცია პრობლემა არ არის. მოძებნეთ ინტერნეტში უამრავი სარელაქსაციო სავარჯიშოებია და ეს აუტოტრენინგი თავისუფლად შეგიძლიათ აითვისოთ, მაგრამ აი ფსიქოლოგიური თვალსაზრისით რაც არის საკუთარი გონებრივი დაძაბულობის მართვა, რომელიც როგორც წესი, რაღაც აქტუალური საჭირბოროტო აზრების თავში ტრიალის გამო ხდება ხოლმე, რომლის დროს აღამოს აღარ არის. თქვენ უნდა მიაჩიოთ თქვენი თავი, რომ საღამო არის დასვენებისთვის. და ადულათ მოახერხებთ ამას თუ კი თქვენ საკუთარ თავს აი ამ საჭირბოროტო აქტუალურ საკითხებზე დაუთმობთ დროს დღის განმავლობაში, მაშინ თქვენი თავი თქვენ დაგიჯერებთ და თქვენ მოახერხებთ თქვენი თავის ფლობას. კულავეთერშია ზარი როგორც მომწნობენ, აა ტელეფონის ნომრებს შეგახსენებთ 240 9192 249292, эхла Болозария мамчნობენ, имитомром да гавидец შეჯამებაზე მალე იქნება საინფორმაციო გადაცემა და გთხოვთ გააჟღეროთ თქვენი კითხვა. მოგესალმებით პირველ. ხო, ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, მიხარია რომ შევძელი თქვენთან დაკავშირება. მაინტერესებს ასეთი რაღაც. როცა დაშენებასთან ენერგიას ახებავთ, ალბათ ესეც. როცა ადამიანი არის ძალიან გამძღობული და ნატყენი ადამიანი და მის მიაყენა ბულინგი. და ეს გვтворюდა ძალიან დიდი გამოალობაში, წლების განმავლობაში, როცა ადამიანის ენერგია ეწლება, როცა არის გაბრაზებული და ვენახერხებს ამ პატიებას, წენის პატიებას, რა შეიძლება გააკეთოს ადამიანმა ძალიან მაინტერესებს. კი ბატონო. ვიცით, რომ მადლობთ თქვენ ამ ნიშნნობანის არის თუ ის და რომ შესაძ თქვენ ახსენეთ სიტყვა ბულინგი, რომელიც უფრო მეტად გავრცელებულია, როგორც სასკოლო ჩაგვრის, აღნიშნული ტერმინი, თუმცა მე მესმის, რომ თქვენ ეს ჩაგვრის კონტექსტში გან განხმოვანეთ. და როგორც ჩანს თქვენ განიჩდით თუ თქვენ თავს გოლის ხმობდით არა გამას მნიშვნელობა ვის თუ თქვენ გოლის ხმობდით რომ ეს ადამიანი არის აა დაჩაგრულის განწთა აქ ანუ ჩაგრის ჩაგრის ობიექტად განიჩდით თავს ეს ნიშნავს რომ მან განიცადა გარკვეულად უკგანიცადას ბრაზი, იმიტომ რომ ჩაგვრელის მემარ ჩვენ ყოველთვის ბრაზგან ვიცდით, ანუ აგრესიას, ეს ბუნებრივი რეაქცია. ანუ თქვენ განიცადეთ თუ იმ ადამიანმა განიცადა აგრესიული, ემოციური რეაქცია აი ამ ჩაგვრაზე, რომელიც ცავარაუდოდ ვერ განიტвірთა, იმიტომ რომ სათანადოდ ვერ მოხდა მისი გამოხატვა. და მე წინა განაცემაშიც განაცემებშიც მიხსენებია რომც ვამბობთ აგრესიული მუხტისგან განტვიrtვას ვახსენებთ სულ არ გulisხმობთ რომ ამ დროს უნდა ჩხუბი და დავიდარება მოვაყოლოთ არამედ ჩვენთვის შეсатყვისი ფორმით ჩვენი კულტურა აღსდა ჩვენი ეთიკა რის საშვალებასაც და რის ნებართვასაც გვაძლევს ნახეთ ისევ ჩემი თავის ზნებას მარძლევს. უმე და ჩემი თავის კონტექსტი არის ის, რაც ჩვენი სამკმედო, ასე ვთქვა, სტიმულების არხით გウェძლება და თქვენ თქვენი თავIRIS უბლებასაც მოგცემთ, აი იმის ფარგლებში, რომ ზღوارს არ გადახვიდეთ, საჭიროა გამოხატოთ. მისმის როეს უკვე წარსულია. მაგრამ იცით რა, ამ შემთხვევაში არის აუცილებელი, რომ თქვენ მაგალითად დაელოდოთ კლავ ასეთ ვითარებას. გაქვთ ორი ვარიანტი. ერთი ვარიანტი არის, რომ თქვენთვის ა თუნდაც მისწეროთ ამ ადამიანს წერილი, რომელსაც თუ გნებავთ, ნუ გაუგზავნით. შეგიძლიათ ეს წერილი დაწვათ, თუ კომპიუტერით დაწერთ, კომპიუტერში აკრიფავთ ამ წერილს, შეგიძლიათ ბოლოს ისე წაშალოთ, რომ ასე ვთქვათ, სანაგვე ყუთშიც არ კონდეს მას ადგილი. ანუ განადგუროთა ბოლოს ისე როგორც გინდათ, რომ განადგურდეს ეს უარყოფითი გამოცდილება, რომელიც თქვენს ცხოვრებაში იყო, აი ამ ჩაგვრის გამოცდილების ბურმი, ხო? მეორე ვარიანტია მისწეროთ ეს წერილი და გაუგზავნოთ. და, ну ეს ორი ვარიანტი არის ა და ბ წერილთან მიმართებით, მაგრამ კიდევ ერთი ვარიანტი გაქვთ, რომ რაღაცნაირად მოსახერხებელი მომენტი აა გამოძებნოთ თქვენ, როგორ მოახერხებთ ეს თქვენ უკეთ მოგახსენებოთ და ამ ადამიანს უბრალოდ თუნდაც გასული თარიღით ასე რომ ვიტყვით, ხო, უკვე განვლილი თარიღით მაგრამ ახლა უთხრათ ის რაც გძნობდით, მაშინ ოდესაც გძნობთ მისგან და ჩაგრულად განიცდით თავს. ანუ ძალიან გვჭირდება ჩვენ საკუთარი თავის გამოხატვა, აი ამ ჩვენ განტვირთვა, სიტყვით მოგვეცა როგორც შესაძლებლობა, იცით, იმიტომ რომ ადამიანები ვართ. ცხოვەلების ხანერათ აკეთებენ ამას. ადამიანი სიტყვით გუძლება ამის საშუალება, იმიტომ რომ სიტყვას ემოცია მოყვება თან. და თუნდაც ეს იყოს წერილობითი ფორმით არაჩეულებრივია ეს ყოლაფერი, იმიტომ რომ კარგად შეიძლება აზონ დაზონოთ راس წერტიკ და თქვენი სიტყვის თანმიმდევრობა და თანწობა, წინადადებების თქვენთვის მაქსიმალურად მიზანშეწონილად და ლაკონურად თუ რა ფორმითაც გ내ბავთ ასე დაlagtეს. ასე რომ, ერთი ვარიანტია წერილი, რომელიც ა გზავნით, ბ არ გზავნით და ანადგურებთ და მეორე ვარიანტი არის გაესაუბროთ და თੁੰდაც უკვე განვლილი თარიღით უთხრათ ამ ადამიანს რომ სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ ამის მონელება, სულ გაწუხებთ ესაკეთე და აეხლა გადაწყვეტეთ რომ მას მას გაუზიაროთ, რა განიცადეთ მაშინ. არ გეგონოთ რომ თქმა მხოლოდ მანქან არის მიზანშეწონილი, როცა აზრი აქვს და ვინმე ამას შეიგნებს, თუ არ შეიგნებს. მართალია ზოგჯერ თქმას ჯობს არ თქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების კარგად უნდა აწონ დაწონოთ, სად რა ჯობს ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ თქვენ გამძიმებთ ეს და მოუნელებელი ამგაგებით სიმძიმე დაგაგვთ თქვენ ამ დროის გამავლობაში ამის განtorchთვისთვის თვით გამოხატვა არის აუცილებელი და გნებავთ წერილობით და გზნებავთ სიტყვერათ ანუ ვერბალურად ეს უნდა განახორციელოთ დიდი მადლობა მე ისე შეჯამებისთვის დაუბრუნდები მთავარსაკეთს სხვათა შორის თქვენ ბოლო ზარსაც რომელიც თვითcos თემატურად განსხავდებოდა, მაგრამ დაუკავშირებთ ჩვენს თავარ თემას. თქვენ დაისვენებთ, როცა თქვენ ამას განახორციელებთ, იმიტომ რომ თქვენ დახურავთ ამ გეშტალც, თქვენ დაასრულებთ ფიგურას, თქვენ აი წინადადებაში დასვამთ წერტილს რომელიც हायरშია შეკიდული ახლა და აი ეს დაუსრულებელი სიტუაციები ჩვენ არ გვასვენებს და ხშირად უნებლიე 감ეორებითობით ხასიათდება ამ შემთხვევაში შეიძლება აზრობრივი შეიძლება ემოციური 감ეორებითობა ახასიათებდეს მუდამ გაგონებდეთ და ვერ ისვენებთ და გჭირდებათ დასვენებისთვის აუცილებლად იმ ეს ესგან გან مخططა იმ ტვირთისგან გათავისუფლება რომელიც გიშლეთ ხელს დასვენებაში და შემდგომში უკვე მიزانშეწონილების პრინციპიდან გამომდინარე ისევ თითოულ თქვენგანს გაქვთ თქვენი სრულფასოვანი დასვენების თქვენი ამგაგებით აქტიური დასვენების შესატყვისი რომელიც თქვენ ყველაზე მეტად შინაგანად მოგანიჭებთ შემოვნებას და თან ღირებულებითი დათრთვის მქონე იქნება, იმიტომ რომ ადამიანები ვარდღირებულებითი სისტემის მქონე საოცხალი არსებები. ამიტომ დაвисиვენოთ ღირებულად და მოდის შაბათკვირა. გისურვებთ ძალიან ნაყოფიერ და სრულფასოვან დასვენებას, რომ ორშაბათიდან ახალი ენერგიით, ახალი ძალებით შეუდგეთ ჩვენთვის ნიშნალოვან აქტიობებს. მადლობთ ყურადღებისთვის. ორშაბათს ჩვენ გკლავ და ვბრუნდებით ისევ 7 საათზე. ажали ჩვენი გადაცემით ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშულთან ერთად რომელსაც პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ უსმინოთ საქართველოს რადიოს საშუალებით ასევე უყუროთ პირველი არქის ვებგვერდზე 1tv.ge ასევე youtube და facebook არხებზე და დაგვიმეგობრდით facebook-ზე სახელად ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. ველით თქვენს არებს, Facebook-ზე თქვენს კითხვებს, მე ვipasi ხობამ კითხვებს აუძილებლად. ვარ თქვენთან უკვე კავშირში და მზად რითაც შემიძლია, ჩემი პროფესიული და პიროვნული წოდნა და გამოთილება გაგიზეაროთ. კარგად დაანდებოთ ჯამთელობას და კეთილდღეობას ისურვებთ. ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად